რა თქმა უნდა მიშა აღმოუცენდა რევოლუციის დროს. Როდესაც მენინოს ვესაუბრე ჩემთან სახლში და თუ მიყურებს გაახსენდება რას ლაპარაკობო ამას ვინ აირჩევს ეს გიჟიაო ოჰო პრაქტიკულად მიშა უკვე არჩეული იყო ოღონდ მიშა არჩეული იყო ხალხის მიერ ეს რა რა შევანადემ ძალიან სწორი შენ დამიგდე მე ყური რასაც ვამბობ და შენი აზრი იქონია მაგრამ მე ჩემს ასკეუნე არა მე თან კითხებს რა თქმა უნდა ედვარდ შევარნაძემ ძალიან საინტერესო სულა გააკეთა მე იმიტომ გითხარი რომ მე ვერასოდეს ბოლომდე ვერ ამ პოლიტიკოსზე ვერ ვისაუბრებ უარყოფით გამორიცხვლა შეიძლება რაღაცა გულის წვეტა გქონდეს იმ წლებში ადამიანს იცით რაზეც ახლა ვსაუბრობ მაგრამ ძალიან მასშტაბური პოლიტიკოსი იყო ძალიან მასშტაბური შევარნაძეს გულის ხმობ ძალზე და მან სწორი გათვლა გააკეთა ძალიან სწორი და ხოჭეს ოპერაში არსებობს ეს კადრებიც. მან მიხეილ სააკაშვილს მოუთათუნა ხელი დაუთხა რომ მომავალი პრეზიდენტი იქნებიო. ესეც საინტერესო კადრები იყო. არასოდეს ედუარდ შევარდნაძე ისე არფს არ აკეთებდა. და ერთ ნამდვილად გეტყვი რომ ბევრ შეიძლება სიმპათია არ ქონდეს მის მიმართ. და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საერთოდ ასეთი ფიგურები რთული ფიგურები არიან. სიმპათია კი არა ლანძღავენ და ამერ. ძალიან რთული ფიგურა ბუნებრივია იყო, მინდა გითხრა, საკმაოდ რთული, მაგრამ მასშტაბური პოლიტიკოსი იყო. მე იგივე შემიძლია ვთქვა მიხეილ სააკაშვილზე. ძალიან მასშტაბური ფიგურა მაკა. დამიჯერე შეცდომებით, ხო რა თქმა უნდა. ხო რა თქმა უნდა? და ეს უპირველესი შეცდომები იყო სამართლებრივ სისტემაში. და მე გეუბნები რომ ყველას მოუვა შეცდომა თუ ეხლა სანამ არჩევნები იქნება. სანამ არჩევნები იქნება, მანამდე არ გავაკეთეთ სამართლებრივი სისტემის რეფორმა. ნებისმიერი აგაყირავებს მე. ნებისმიერი აგენტურა ჩაგისვამს წუმპეში, გაჭირვებულ ქვეყანაში. $5000 გააკეთებენ სიბინძურეებს. $5000 გამყიდველი. გამყიდველი მაკა, ყოველთვის აღმოგაჩნდება გუნდში. და მინდა გითხრა რომ ეხლა რასაც ხედავთ თქვენ, ბოკერია და ჩერგოლეიშვილი რეებსაც ლაპარაკობენ. მიხეილ სააკაშვილზე. აი ახლა შენ წარმოიდგინე მის გვერდით იყვნენ ბურჯანაძე, უბლოკო სტატუსის ავტორი და გიგა ბოკერია. და შენ გინდა მითხრა რომ მიშა სააკაშვილი გაწირული არ ეყოლებოდა თუნდაც მაშინ და ბოღმით არ სკდებოდნენ. კარგით რა.